Parlamentis plenarul ისხდომა ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე განახლდა. Ქართული ოცნებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის ცხარე კამათი საპარლამენტო უმრავლესობის წევრის ირაკლი ბერაიას მიერ ოპოზიციონერ დეპუტატზე თეონა აკუბარდიაზე გაკეთებულ განცხადებას მოჰყვა. Ოპოზიციონერი დეპუტატები თეონა აკუბარდიას მისამართით გაკეთებული განცხადებების გამო ბერაიასგან ბოდიშის მოხდას მოითხოვდნენ. Ხატია დეკანოიძემ განაცხადა, რომ ირაკლი ბერაიასა და ალუდა ღუდუშაურის მიერ ანი წითლიძისა და თეონა აკუბარდიას მიმართ გაკეთებული განცხადებები არის სექსისტური, ქალების მიმართ შეურაცხმყოფელი და ძალადობრივი, რაც რეაგირების გარეშე არ უნდა დარჩეს. Ხატია დეკანოიძის მსგავსად კოლეგები დაიცვა იაგო ხვიჩიამ. Მან მოითხოვა, რომ ირაკლი ბერაია მსხდომათა დარბაზში ქალი დეპუტატების მიმართ ბოდიში მოიხადოს. Ოპოზიციონერი დეპუტატების მიერ გაკეთებულ განცხადებებს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი გამოეხმაურა. Მან იაგო ხვიჩიას მოუწოდა მორალური პედესტალიდან ნუისაუბრებს. Საბოლოოდ ირაკლი ბერაია თეონა აკუბარდიას მისამართით გაკეთებული შეურაცხმყოფელი განცხადების გამო ბოდიში მოიხადა. Ის რაც მოხდა დღეს პარლამენტის დარბაზში, როდესაც ჩვენ პრაქტიკულად მთელი საქართველოს მოქალაქეებს და ახალგაზრდა ქალებს მათ შორის ვეუბნებით, რომ თურმე აი ესე შეიძლება გავილანძღოთ ჩვენ და იძალადონ ჩვენზე ვერბალურად პარლამენტის დარბაზში, ეს არის კატასტროფა. სიტყვები რა სიტყვებით რეალურად ჩვენ მოვისმინეთ, მე ვფიქრობ, რომ არამხოლოდ პარლამენტის დარბაზში, არამედ მიუღებელი უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანისთვის. ჩვენ აქ პოლემიკაში ვართ ერთმანეთთან, ოპონენტები ვართ ძალიან დიდი ხნის, მაგრამ არსებობს ზღვარი, მათ შორის ეს ზღვარი, რომელიც არ უნდა გადაკვეთოს არამხოლოდ კაცმა, არავინ საერთოდ. ეს არის სექსიზმი, მიზოგენია და მე ველი თქვენს გამოხმაურებას, როგორც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. გასაგებია, რომ პარლამენტის წევრები არიან არჩეული ხალხის მიერ და შესაბამისად მათი გადარჩევა შეუძლებელია, თუმცა აქაც თქვენი მორალური ღერძი რომ სწორი იყოს, მას მოუწოდებდით მანდატი დაეტოვებინა, მაგრამ ყველაზე მინიმალური, რაც შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, მისი ამ ამორალური თავდასხმის გამო, რომელიც პირდაპირ სუსისგან არის ნაკარნახევი და რომელიც მიზნად ისახავს ყველაზე აქტიური, ყველაზე პრინციპული და ყველაზე უკომპრომისო ოპოზიციონერი ქალების გაჩუმებას, და ის ძალიან კარგად გვესმის, რომ ხდება განსაკუთრებით იმიტომ, რომ ჩვენ ვაქტიურობთ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენისთვის. Ყველაზე ადეკვატური იქნებოდა თქვენი მოწოდება, რომ მან დატოვოს მანდატი, მაგრამ მინიმალური არის ის, რომ დაატოვებინოთ კომიტეტის თავმჯდომარის პოზიცია, რადგან უკიდურესად შეუსაბამოა ის თანამდებობისთვის. წარმოიდგინეთ, რომ მე შევწუხდი ადამიანი, როგორც მამაკაცი, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ახლოს ვზივარ აქეთა მხარეს ქალბატონი აკუბარდიასთან და მისი დაცვა მომინდა. Და მინდა, რომ გთხოვოთ ქართული ოცნების უმრავლესობის ლიდერებს. Უბრალოდ ნახეთ რა იკადრა თქვენმა წევრმა. არის, მოდით, არ გვინდა რა, არ გვინდა ხალხი აქ არ არის, რა სამჯეროზე არ ვართ. მე მათ შორის არ მინდა არც ამ პოზიციიდან რაღაც მორალური პედესტალიდან ვისაუბრო, ერთ-ერთი პროცედურის საკითხთან დაკავშირებით ვიტყვი, რა თქმა უნდა, იყო უსიამოვნო სიტუაცია, იყო აქ ერთი წამით რა, ერთი წამით, ერთი წამით. ასუხი ვისმოდას ცოტ. ბატონო იაგო, თქვენ მე მგონი სხვა ბოღმები გალაპარაკეთ ეხლა. არც ეგ არის სწორი საქციელი, თქვენ რას საქციელთ. ბატონო იაგო, კარგით. მოდი მაშინ ასე გეტყვით. მოდით ბატონო იაგო, თქვენ მორალური პედესტალიდან ნუისაუბრებთ, მე მგონი. ერთი. და მეორე, რაც შეეხება კოლეგიალურ ურთიერთობას, პირიქით, ყველას მოგიწოდეთ. ერთ შენიშოს მე პირადად ვიღებ ჩემ თავზე, რა თქმა უნდა, ოდესაც პიროვნულ შეურაცხმყოფები არის ხოლმე, ამ შემთხვევაში მე მაქვს ხოლმე როგორც წესი რეაქცია, მექნება კიდევაც, რომ გავთიშო მიკროფონი, ოდესაც არის პიროვნული შეურაცხმყოფება. შეიძლება რაღაც მომენტში მე ამ კუთხით შეიძლება დამეგვიანა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ შენიშოს მე როგორც ხტომის წამყვანი, რა თქმა უნდა, მივიღებ, რომ თუ კი იქნება პიროვნული შეურაცხმყოფის ზღვარი ამ მომენტში, დროულად შევაწყვეტინო ხოლმე გამოსვლა ადამიანს. მოდი თქვა სიმართლე და სიმართლე ჩავხედო თვალებში. ამდვილად არ იყო მოსაწონი ის რეაქციები, რაც მეორე მხრიდანაც სერიოზულ პროვოკაციებს მოხვა. თუმცა ეს შედარებით მეორე ხარისხოვანი ხდება, როდესაც მართლაც შეიძლება რაღაც ნორმები ირღვევა ეთიკის და ცოტა ზედმეტი მოგდის ხოლმე თითოეულ ჩვენგანს და ეს უნდა ვაღიაროთ კიდევაც და მე მგონია რომ ჩვენი თანაგუნდელები ეს ემოციური ფონი რომ ჩაცხრება ცოტა ამას გააკეთებენ, დარწმუნებული ვარ ამაში. ამიტომ ძალიან მთხოვ ყველას რომ ნუ მიიღებენ ახლა რაღაც ისე პოზიციას რომ ვინმე პოზიციად რომ ვინმე ამართლებს პირიქით ხაზგასმით ვამბობ. არ იყო მოსაწონი გარკვეული ფრაზები ჩვენი მეგობრების, ჩვენი თანაგუნდელების მხრიდან მიუხედავად იმისა, რას მოყვა ეს ყველაფერი და
ogonde khamaze tsalke kampanias nu agebs opozitsia, imitoro qvelas moetkhoeba, daitsvas etika, daitsvas kultura da matshoris tqvilebi da sheuratqobebi dar gamoitsvios sva. Tumtsa gamartleba. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ მამკაცო გამოეხმაო რა ამ საკითხს ზოგადად და მნიშვნელოვნად მიიჩნია ეს. ჩვენ ანუ არაფერ ზედმეტი აქ არავის არ მოუთხოვია. ძალიან მარტივ რაღაცას ვითხოვთ. ნებისმიერ საზოგადოებაში სადაც მე ყოფილვარ, გავზდილვარ, რაღაცა საერთოდ გამივლია, ასეთი ტიპის ქცევა მამაკაცის მხრიდან ქალის მისამართით იქნებოდა სწორედ ისე ადეკვატურად შეფასებული, როგორც ბატონმა მამუკამ შეაფასა და ეს ადამიანი ისევე იმ ადგილას, სადაც ეს სიტყვები წამოწდა, ბოდის მოიხდიდა. Და ჩემი აზრით ეს არის სამართლიანი მოთხოვნა და ეს უნდა გააკეთოს ბატონმა ბერაიამ.